გამარჯობა, მე ვარ გვანცა გალვაშელი, 18 წლის. სამი რამ, რაც მიტაცებს ცხოვრებაში, ეს არის ადამიანების გაცნობა, მოგზაურობა და სიახლეების შესწავლა. ჩემ თავში ძალიან დიდი სიამოვნებით შევსრულიდი ჩემს თვალებად ხასიათს. ჩემში ყველაზე მეტად მიყვარს მიზანდასახულობა, შრომისმოყვარეობა და მეგობრულობა. რადგან ძალიან მინდა რომ გავხდე ვენდი 2014 და ასევე ვფიქრობ, რომ მგავარ ვენდის, ჩემსავით მხიარული და ენერგიულია. ცხოვრებაში არასდროს დამიკარგავს მომავლის რწმენა. ჯინი რომ მყავდეს, ვთხოვდი სამ სურვილს. პირველია მოგზაურობა წარსულში და მომავალში, მეორე ალბათ სხვა ადამიანების აზრის წაკითხვა და მესამე ვისწავლოდი ძალიან დიდი სიამოვნებით ფრენას. 1, 2, 3. We can fly, we can fly, we can fly. You can fly. We can fly. ზღვაში გავედი ძალიან შორს კამერით და ამ დროს არ ვიცი ცურვა და აღმოვაჩინე რომ ეს კამერა ნელ-ნელა იფუშებოდა და ზღვაში მარტო ვრჩებოდი და ძალიან შემიშინდა. ყველაზე მეტად მეშინია საძიძღარი ვირთხების და გველების. რომ არა ადამიანი ვიქნებოდი მზე და გავათბობდი მთელ სამყაროს. შეუძლებელი არაფერია. 100 წელიწადში ვიდგები ასე, მიკროფონით ხელში. ვიქნები ალბათ რომელიმე წამყვანი ტელეარხის ჟურნალისტი, მექნება გარკვეული გამოცდილება და ალბათ 10 წლის შემდეგ მაინც მეყოლება პრინცი. საყვარელი წიგნი არის ბოლო პერიოდში წაკითხული ჯორჯ ორუელის 1924. იმისთვის რომ ადამიანი გახდეს ჩემი მეგობარი, უნდა იყოს ალბათ ის, რაც არის და არ ირგებდეს სხვადასხვა ნიღაბს, უნდა იყოს უბრალო და უშუალო. დილას ვიწყებ ფინჯანი ჩაით, სიმღერით, ღიმილით და ეს ყველაფერი თუ კი გამოვიძინებდე. თუ ვერ მოვახერხე ეს ყველაფერი, მაშინ ალბათ ვღუზღუნებ ხოლმე. ყველაზე კარგად ვერთობი, როცა ვარ ჩემ მეგობრებთან ერთად და ვაკეთებ იმას, რის გაკეთება ძალიან მიყვარს.